საზოგადოებისა გან მალულად დანგრეული და მიწით დაფარული ბურჯები ახლა უნდა დაანაწევრონ. ასეთი სურათი დახვდა ფორმულას გადამღებ ჯგუფს დღეს რიკოტზე. დროებამ ექსკლუზიურად გადაიღო როგორ დაშალეს ახლა დაშენებული ხიდის ბურჯი მშენებლებმა. ამ დრომდე კი უცნობია კიდევ აქვს თუ არა და ან რამდენი დასანგრევი მთავრობას შენების პარალელურად. დასავლეთისა და აღმოსავლეთის დამაკავშირებელი მაგისტრალი ახალ დაბრკოლებებს აწყდება. რა არის მიზეზი ხელისუფლების გულგრილობა შესაძლო კორუფცია თუ არაკომპეტენტურობა. სპეციალისტები ამბობენ, რომ ბოლომდე დაუდგენელია რა მასშტაბის ზარალი ადგება სახელმწიფოს დაუსრულებელი მშენებლობით. ცალკე უმნიშვნელოვანესი საკითხია უსაფრთხოება. ჩემთვის სავალალო იყო იმას, რასაც ვხედავდი ბურჯებთან დაკავშირებით. ასეთია გეოლოგების შეფასება რიკოტის ახალ მაგისტრალზე. ჯერ არასწორად აშენებული ესტაკადის სვეტის, შემდეგ კი ამ სვეტის დანგრევასთან დაკავშირებით. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ბურჯის დანგრევა რამდენიმე მიზეზის გამო გახდა საჭირო. Პირველი მანიშნებელი გადახრისა ეს ნიშნავს, რომ მისი დაფუძნება მყარტანზე არ მოხდა, ანუ მყარქანზე არ მოხდა მისი დაფუძნება და შესაბამისად ეს ერთ-ერთი მიზეზია, ის აუცილებლად გადაიხრებოდა, ამიტომ დაკვირთვას ვერ გაუძლებდა. მეორე არის, როდესაც სამშენებლო მასალა არის უარგისი და თქვენი კონსტრუქცია ვერ უძლებს თქვათ დაკვირთვას. ყველა მიზეზში მე მაგალითად კვლევიდან დაწყებული თქვათ მშენებლობით დამთავრებული პრობლემას ვხედავ. ჯერ იყო ახლა დაშენებული ბურჯის დანგრევა, რომელიც ექსკლუზიურად დროებამ გადაიღო. კომპანიამ გვიან ღამით ყველასგან მალულად განახორციელა დემონტაჟი, შემდეგ კი მისი მიწაში ჩაფლა. ეს კადრები დღეს იმავე ადგილზეა გადაღებული. ბურჯები, რომლებიც კომპანიამ მიზან მიმართულად დაანგრია, ახლა ანაწევრებენ. ერთ-ერთი მუშა ამბობს, რომ სვეტის დანგრევა საჭირო მხოლოდ იმიტომ გახდა, რომ ადგილზე შესაბამისი გრუნტის საფარი არ იყო. ფაქტს კი გაუთვალისწინებელს შემთხვევას უწოდებს. Ცული იყო, მაგრამ მოხდა გაუთვალისწინებელი რამე ყოველთვის ხდება. Თქვენ გახსოვთ, მე მგონი ვერტი ჭალის დანგრევის ამბავი. ყოველთვის ხდება გაუთვალისწინებელი რაღაცა. ჯერ იყო სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთზე გაუხსნელი ხიდის ჩანგრევა, შემდეგ მეწყრული პროცესები. ის რაც რიკოთის მაგისტრალზე ბუნებამ ვერ დაანგრია, ანგრევს ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ანგრევენ ოღონდ ღამით და ჩუმად, ისე რომ ვერავინ დაინახოს. ხელისუფლების მხრიდან ამ კონკრეტულ პროექტზე კორუფციის ნიშნებს ხედავენ სპეციალისტებიც. მათი შეფასებით ქვეყნის მთავარი მაგისტრალის მშენებლობა სერიოზული ხარვეზებით მიმდინარეობს. ეს ერთადერთი შესაძლებელია გამოწვეული იყოს კორუფციით, რომლის მიმართ არა ერთი ძალიან დასაბუთებული ეჭვი არსებობს ჩინურ კომპანიებთან და იმ ფინანსურ ანგარიშსორებასთან მიმართებით, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს და რა თქმა უნდა ზოგადად ქართული ოცნების იმ უპასუხისმგებლობასთან და უცოდინრობასთან, რომელიც ყველა პროექტთან მიმართებით არსებობს. უბრალოდ ამ შემთხვევაში ეს განსაკუთრებით სამწუხარო და განსაკუთრებით საშიშია, როდესაც საქმე ეხება ხიდების, გვირაბების უსაფრთხოებას. რატომ სრულდება რიკოთის ახალ მაგისტრალზე სამუშაოები არასათანადოდ? ოპოზიცია ინფრასტრუქტურის სამინისტროს მოუწოდებს საზოგადოებას ამომწურავე პასუხები გასცეს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ მაგისტრალზე შექმნილ პრობლემებზე პასუხისმგებლობა ინფრასტრუქტურის სამინისტრომ უნდა აიღოს. გარდა ამისა, ოპოზიციას აქვს ეჭვი, რომ შექმნილი ვითარება კორუფციულ გარიგებას უკავშირდება. რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის ირაკლი ქარსელაძის პირადი პასუხისმგებლობა ის, რომ 3 მილიარდი ლარი, რომელიც სესხათა იყო საქართველომ, ჩადო რიკოთის უღელტეხილზე ახალი ჩქაროსნული გზის მშენებლობაში, ფაქტობრივად ინგრევა, თავზე დაგვენგრა და ეს უკავშირდება სწორედ კორუფციულ გარიგებებს. 70 წლისაც უკანაც აშენებდნენ ხიდებს, რომ მუშაობს და ეს ხიდები. ანუ ეს არის კორუფციასთან დაკავშირებული საკითხი, პირდაპირ ქართული ოცნება ამ ტენდერებიდან იღებს ადკატებს ეგრეთ წოდებულს, რომელიც მე მგონი 50%-ია უკვე. ხელისუფლება ანუ მალავს პრობლემას, ცდილობს, რომ ეს დაფარული პრობლემა სადღაც ჩუმად ჩააქროს და ადამიანებს არ გააგებინოს საფრთხის შესახებ. ეს არის მთელი ანუ საშიში საკითხი. ბურჯის ჯერ დანგრევასა და შემდეგ მის დანაწევრებასთან დაკავშირებით შეკითხვები ჰქონდა ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან. მთავრობის ხტომის დასრულების შემდეგ თავად მინისტრი ქარსელაძე მედიასთან არ გამოჩენილა.
Mas chemdek, radzim taurobis slomis, dasrulobis chemdek, infrastrukturis ministri, Kartseladze, mediastan ar gamochda, bunebrivia chven infrastrukturis saministros. Presdamsakhurs mimartet saministroshi kvitkhres, rom svetis demontazhis saazedamkhedolo kompaniis teknikuri gadaqvatileba bit daigekma, mati vetkmit demontazhis samushaobi ghamis saatebshi, soret imitom daigekma, rom uzrunveqopiliqo usaprtqoeba, unda aginishnos itsits, rom kharvezis aghmopkhvis da gamostorobis qvela damatabit kharts kompaniia anazgaurebs, kvitkhres infrastrukturis saministros presdamsakhurma.